ზღვაზე საბანაო სეზონი უკვე თვეზე მეტია, რაც გაიხსნა. სულ უფრო და უფრო ივსება საქართველოს სანაპიროს ზოლი დამსვენებლებით. არის თუ არა ჩვენი ზღვის წყალი უსაფრთხო იმისთვის, რომ აქ გავატაროთ ჩვენი ზაფხული? ამის შესახებ ეკოლოგ კახა გუჩმანიძეს ვესაუბრეთ. ჩვენ პირველ რიგში უნდა განსაზღვროთ ის ძირითადი დამაბინძურებლები, რომლებიც იწვევენ ზღვის წყლის საბანაო ხარისხის გაუარესებასა და განსაკუთრებულ გაჭუჭყიანებას. ძირითადი დამაბინძურებლები ეს არის ისევ ის ზედაპირული წყლებიდან მდინარეები, რომლებიც შავი ზღვის ზღვაში და მისი აუზის მდინარეები და ჩაედინება შავ ზღვაში. ამ ყველაფრის განმაპირობებელი არის პირველი, ის იდენტიფიცირება შეიძლება, ეს არის გაუმართავი წყალარინება, რაც დღემდე გამოწვევა რეგიონისთვის. ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ახლა სადაც იმყოფებით, ანუ განწედი ნაგებობის ადლის განწედი ნაგებობის მიმდებარედ, აქ ზღვა უმეტეს შემთხვევაში არის გაჭუჭყიანებული და დაბინძურებული. იქიდან გამომდინარე, რომ ბათუმის შემოერთებულ ტერიტორიებში წყალარინების სისტემა არ არსებობს, პრინციპში რეაბილიტაციის ეტაპი ჯერ არ შესულა. აქედან გამომდინარე, შემომავალი მდინარეებით, როგორც არის მეჯინის წყალი, ასევე არხები, ჯილინი და ასე შემდგომ, ხდება მოსახლეობის მიერ წყალარინების ქსელის უქონლობის გამო ამ არხების მიერთება, ან სანიაღვრე არხებზე, ან ხშირ შემთხვევაში მდინარეებზე და არხებზე, ზოგადად სანიაღვრეზე, რის გამოც ბინძურდება, განსაკუთრებულად ჭუჭყიანდება ზედაპირული წყლები საბოლოო ჭამში, კი ეს ყველაფერი შემოდის შავ ზღვაში, რის გამოც მატულობს ორგანულ ნაერთების ოდენობა, რაც არის წინაპირობა ეგრეთ წოდებული ეუთრეფიკაციისა, ანუ ზღვის ყვავილობისა, და ჩვენ ამ ტერიტორიებზე ხშირად და საკმაოდ ხშირად ვღებულობთ არა მხოლოდ გაუარესებულ ზღვის წყლის ხარისხობრივ მაჩვენებელს, ამრამე გებულობთ კლდარ ლაქებს შავ ზღვაში. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს, რომ ის ღონიძიებები, რაც მთლიანად ტარდება რეგიონის მასშტაბით, პრინციპში არადამაკმაყოფილებელია. ხორციელდება გადატვირთულ რვა ლოკაციაზე, ხორციელდება ზღვის ნაპირიდან 50 მეტრი და უფრო მეტრ რადიუსზე, გაცილებით უფრო მეტ სიღრმეში, ვინემ ამას საერთაშორისო ნორმატივები მოითხოვენ. ყველა მონაცემი, რაც კი არის უმეტეს შემთხვევაში, გვეუბნება, რომ მდგომარეობა არის იმაზე უკეთესი, ვინემ ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რაც რატომღაც მგონია, რომ რიგითი დამსვენებელიც კი ვერ დაიჯერებს ამ რეალობას ვიზუალურ დაგვირებითაც კი. უნდა ხორციელდებოდეს ხას უსვამ მონიტორინგი იმ ადგილებში, რომელიც განსაკუთრებულად არის გამოყენებული ტურისტების მიერ, და გარდა ამისა იმ ლოკაციებზე, სადაც არსებობს ხაზღაცით ვამბობთ განსაკუთრებული საფრთხე დაბინძურებისა, მიკრობიოლოგიური სინჯები როგორ უნდა იქნეს აღებული? უნდა იყოს აღებული 30 სანტიმეტრის სიღრმეზე და არ საცურაო პლაჟთან ახლოს, და არა 50 მეტრის იქით, სადაც ხშირ შემთხვევაში დამაბინძურებლების ბუნებრივ ფილტრაციასთან გვაქვს ადგილი. უნდა აღინიშნოს, რომ ეს დაკვირვებები უნდა ხორციელდებოდეს პერმანენტულად, 3 წლის შემდგომ, და ევროკავშირი იძლევა რეკომენდაციას, რომ სწორედ ამის შემდგომ უნდა მოხდეს ზღვის ამ ტერიტორიის და საბანაო წყლის კლასიფიკაცია, როგორც უვარგისი, ნაკლებად უვარგისი, დამაკმაყოფილებელი და ძალიან კარგი, რაც პრინციპში არ ხდება.